დაიცავი აჭარა აქცია ამ ლოზუგინთ პოლიტიკურმა პარტია ქართულმა დასმა იუნკერთა საფლავებთან გამართა. აქციის მონაწილეებმა ბათუმში თურქეთის გავლენის გაზრდა და ქალაქში ბორდელების მომრავლება გააპროტესტეს. აქციის მონაწილეებმა ხელისუფლებას დროული რეაგირება მოსთხოვეს. ქართულ დასთან ერთად აქციაში თავისუფალი საქართველო და სახალხო კრება მონაწილეობდნენ. საპროტესტო აქცია საღამოს 7 საათზე თავისუფლების მოედანზე დაიწყო და მსვლელობით ღვთისმშობლის ეკლესიასთან დასრულდა. ჩვენი ამოცანა იყო და არის აჭარაში პოლიტიკური სპექტრის და სამოქალაქო საზოგადოების და აჭარის საზოგადოების კონსოლიდაცია იმ მთავარი საფრთხის წინააღმდეგ, რომელიც ახლა აჭარის წინააღმდეგ აღიმართა და ეს არის აჭარის ხელახალი დაკარგვა, აჭარის ხელახალი ჩამოშორება საქართველოსგან. დინასტიკები ყიდულობენ რესტორნებს, აგებენ კაფეებს, ბარებს და მე იყიდიან შუბო, ყველაფერზე ერთხელ გეტყვიან, რომ იყიდის. მისი იქნება. მე გეტყვის, ან გამუსულმანდი, ან ხადი აქედან.